მოგესალმებით მეგობრებო. მოგლეთ ჩავთვალე რომ ერთი-ორი დღე მაინც დამესვენა ამ საგიჟეთიდან, მაგრამ ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ აი ეს გიჟი ხალხი თავის საქმიანობას აგრძელებს და სხვათა შორის ძალიან კარგი მოვლენა მინდა ვთქვა, რომ ქალბატონი მარიამ კუბლაშვილი როგორც კოცების ოფიციალური სააგენტო ავრცელებს შვებულებაში წასულა რა. ზღვაზე წასულა და მოკლედ ჩემი წვლილი მართლა შემიტანია ამ ყველაფერში, ამ ნაძირალა სუსის აგენტებზე ჩემი ლურსმანი დამისვია, დამიბეტონებია და იძულებით შვებულებაში გამიშვია ეს ამორალური ადამიანები. ქალბატონო მარიამ, თქვენ ჩივილით იმუქრებით, დედა თქვენი იყო შემოსული, კომენტარი დამიწერა, რომ ჩემი ასეთი და ჩემი ისეთი შვილიო, აქ სადღაც ამოვსქრინე ყველაფერი და გადასარევიო შვილიო, შეჭორიკანაო შვებულებაშიო გამიშვიო, ასე ისეო მზია მაჩალიკაშვილი ქალბატონი და აი ფესტავსანი მოაყოლა იქ კომენტარებში და ბოლოში ესეთი რაღაცა თქვა, რომ თურმე რომ ჩემი გვარის დუმილიო შენო ისეო არ მიიღო, რა ქვია, რომ თურმე გოგოს მფარველები ყოლია. ბიჭო, რა მორალის მდედრიც ბრძანდებით, ისეთი მორალის შვილი რო გყავთ გაზრდილი, ნამდვილად არ მიკვირს და საზოგადოება ამას ხედავს და საზოგადოება ამას აფასებს, მაგრამ ეს გვარით მუქარა, რას წარკინის ქანამნებსო ჩავიცმეო და რკინის ქალამანი ჩაიცვი და შეიძლება კიდე 2-3 ბრონი გავიკეთე, რომ სამართალი ეძებოდა. ჩემი გვარიო გაგცემსო პასუხს. ბიჭო, ყველა ქართულ გვარში არსებობს შემარცხვენელი. და თუ ვინმე არის შემარცხვენელი თქვენ გვარში, ესა თქვენი შვილი. ასეთი სამარცხვინო შვილი გაზარდეთ თქვენ. იმის მაგივრად, რომ თქვენ სამძიმარს ღებულობდეთ, როგორც დედა, ასეთი უღირსი შვილის გაზრდის გამო, აქეთ მემუქრებით თურმე, რომ ციხეს დამაშენებთ თავზე და რასაც ციხე ვერ მიხედავს, კიდე გვარი მომხედავს. ნეტა საქართველოში ყველაფერი ისე წდებოდეს, როგორც გვარს, წესს, ღირსებას, ადამიანობას შეეფერება და ჯერ ერთი ვის გვარს ემუქრები, ცოტა უნდა დაფიქრდე. მაგრამ, დავანებოთ ამ ყველაფერს თავიდან. თქვენს გვარში თუ ჭეშმარიტი მამაკაცები აგვარებენ ისეთ საკითხს, მაშინ ერთს გეტყოდით ქალბატონო მზია, რომ თქვენი გვარის ჭეშმარიტი მამაკაცები პირველ რიგში შენ და შენ შვილს ჩაგაგდებიებდნენ ენას და ჩაგაგდებიებდნენ რატომ იცით? ამდენი უბედურება, ამდენი უსინდისობა, ამდენი უნამუსობა, რომელსაც თქვენი შვილი ახდენს, აი არა მარტო ამ საქმესთან დაკავშირებით, მე დეტალებში არ ჩავდივარ, არ მაინტერესებს. გაირკვევა, ასე გაირკვევა. ჩემთვის გარკვეულია ბევრი რაღაცა, მაგრამ გაირკვევა ეგ ყველაფერი და ყველა თავის ვისურვებ, როგორც სვანური სამართალი გაარჩევდა ამ საქმეს, ისე გარჩეული იყოს და არა ისე როგორც მურუსიძე ჩინჩალაძის სასამართლო. პირველ რიგში თქვენ ჩაგაგდებიებდნენ ენას, იმიტომ რომ ასეთი შემარცხვენელი მდედრები, როგორც თქვენი შვილია, როგორც თქვენ ბრძანდებით სამწუხაროდ, უნდა მესმის, რომ ის თქვენი შვილია და როგორც დედას შეიძლება გწყინდეთ, მაგრამ
თქვენ აქ რაღაცა ინტერნეტში გავრცელებული ობიექტური მასალა გეწყინათ თქვენ შვილიკოზე. ხო რავი ჩვენ გვარს ემუქრებალია. ხო და ეს მდედრის მუქარა თან გვარით ეს ცალკე საკითხავია, მაგრამ თქვენმა შვილმა იცით რამდენი ადამიანი გაუბედურა? რამდენი ქართული ოჯახის უბედურებაში შედგა ფეხი? იცით? არ იცით? თუ არ იცით, აწიწოდეთ. რაც თქვენ შვილს ბოროტება აქვს ჩადენილი, მათ შორის თქვენი გვარის მიმართაც. დავანებოთ თავი ახლა. აღარ გადავალ, მათ შორის მისი აღზევება მაკედან დაიწყო, რომ ხალატი შეუძლია თუნდაც საკუთარი დედულეთის მიმართებაში. მაჩალიკაშვილების საქმეს გულისხმობ, არ მაინტერესებს ახლა მე რას იტყვის, როგორ იტყვის და რანაირად. ხო და რას გეტყვით ხალბატონო, იცით? ძალიან ცუდია. თქვენ არა ხართ ჰაჯი უსუპი, რომ ქალათ ვერ გაგიზრდიათ. თქვენი შვილი რომ თავი მოიკლათ. და მე არც მოგიწოდეთ რომ თავი მოიკლათ. ცხოვრეთ აი ამ სირცხვილით. და გააგრძელეთ ამ სირცხვილში ცხოვრება. რომ ასეთი არარაობა გაზარდეთ. ბაჩო, ეგ სხვა ამბავია, შენ შემოგევლე, მე მაგ საკითხს არ უღმავდები. მე აქ საუბრობ სხვა რაღაცაზე, საუბრობ, რომ აგენტი, რომელიც ამდენ სიბინძურეს ატრიალებს და ლაპარაკობს რაღაცა კუთხური ნიშნით, გვარით, სახელით, ტრადიციით და სინამდვილეში ესე იქცევა აი ამ ადამიანზე. რაც შეგეხება თქვენ ხელისუფლების ტროლებო და ხელისუფლების გამправებლებო კონკრეტულად აი ესეთი ხელოვნური ინტელექტის გენერირებული ფოტოები რომ დადევით, რომ მე ჩემი ძმა ექტარიელ კაკაბაძე, ნატალია ვიბლიანი ვიღაცა ჩორზე ამხედრებული და სხვათა შორის ეს განსაკუთრებით აი ესეთი რაღაცა რომ დადევით, რომ დათოსი, ტაროსი და ერმოლოსი. და პლუს ესეთი რაღაცა რომ დადევით რა. აი ესე რომ ნატაშასო სამიო მუშკეტერიო. და один всех за одного რო დაგიწერია. მაგით ჯერ ერთი ფრანგულად უნდა თქვა. მაგდენი განათლება შენ არა გაქვს. იმდენი განათლებაც არა გაქვს, რომ რუსულიდან ქართულზე თარგმნო და მინიმუმ დააწერო ის ჯანყარაშვილის კანტორით ხდება ეგ ყველაფერი, რომ ეს ნაგავისად ნახეთ კოცების უშიშროება. განსაკუთრებით, რომ აი ჯანყარაშვილი რო იქნება კოცების პიარი. ნინო ჭღარკავას მოდერნიზირებული ვარიანტი. მინიმუმ ქართულად მაინც დაწერეთ, რომ ყველა ერთისათვის ერთი ყველასათვის, ხა ფრანგულს და ორიგინალს და ეგეთ რაღაცებს მე არ შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან შორს ახართ. თქვენ ისიც არ იცით, რომ შეიძლება დიუმა არის ამის ავტორი. თქვენ ისიც არ იცით, შეიძლება რომ დიუმა საქართველოში როდესაც იმყოფებოდა დიუმას კავკასია ჰქონდეთ წაკითხული. თქვენ ბევრი რაღაცეები არ იცით და ამის განათლება არ გმართ, მაგრამ ფიფიას ჩარიცხული ფულებით როგორ იცით თქვა ღრუსეთიო და ღრუსული. აი ღრუსული კი არა, თქვენ ხართ ყველაზე მეტი ღორები საქართველოშიც და რუსეთშიც, რომლებიც საქართველოს სახელით ლაპარაკობთ და უნიჭოთ რუსულად დაწერილი დევიზი გააკეთეთ. ღმერთი რჯული ხატი, არაფერი საქმე არ მაქვს მე ამ საქმესთან. გარდა ერთი რაღაცისა.
ჯერ ერთი თავიდანვე რომ კუთხის შეურაცხყოფა არ უნდა მომხდარიყო და კუთხური ნიშნით არ უნდა გაღვივებულიყო ის გესლი, რა გესლიც გახვივდა. და მეორე მარიამ კუბლაშვილის თამადობით სიმართლეზე და სამართალზე არ უნდა ილაპარაკოს არავინ და რაც შეეხება იმ სიტყვებს თურმე ძალიან რო გეწყინათ, რა ვქნათ, ქალბატონო, როდესაც პოლიტიკაში შემოდგამთ ფეხს, არსებობს ესეთი პოლიტიკური ტერმინები და პოლიტიკური ცხოვრება, რასაც ქვია პოლიტიკური კახპა, პოლიტიკური სიშიშვლე, პოლიტიკური სახე, პოლიტიკური წაკუზვა, პოლიტიკური ზემოდან და წაკუზული, როგორც დიდი ქუთაისელის ერგო იტყოდა და აი თუ ძალიან გეწყიდათ, ხო, აი ამ ჩემს ფეხებს რა. საერთოდ არ მაინტერესებს ეგ ყველაფერი, მე მაინტერესებს ერთი თავარი. სიმართლე და სამართალი. სიმართლე და სამართალი თავისას ამბობს. თქვენ აღზარდეთ სამარცხვინო შვილი, თქვენ ხართ ტრაგიკული პიროვნება, ასეთი შვილის აღმზრდელი დედა, გვარის შემარცხვენელი, ჯიშის შემარცხვენელი, ჯილაგის შემარცხვენელი, ამორალური ადამიანი და ეს მარტო ჩემი აზრი არაა. აი შებრძანდით თქვენი შვილის ინტერვიუებზე და კარგად წაიკითხეთ, რა კომენტარს წერს ქართული საზოგადოება და როგორი კომენტარები იწერება. და რას კადრულობს შენი შვილი კო, მარიამი, რომელიც თურმე ზღვაზია წასული შვებულებაში გავიდა, რომ ენერგია აღიდგინოს, რომ ბევრი უბედურება ჩაატაროს კიდე. აი ეგეთი ვირთხები რო ხართ, მე პიროვნებას არ ვებრძვი, სისტემას ვებრძვი. მაგრამ პიროვნებები, რომლებიც სისტემას წარმოადგენთ და ესეთი ვირთხობით ცხოვრობთ, აუცილებლად მიიღებთ იმ სტატუსს, რასაც იმსახურებთ. ლალი შემოსულა, რა გინდა შეიდიოტო ამგვარ. მე არაფერი არ მინდა, მე ამ ქვეყანაზე გველდა მორიელიც არსებობს და გედიც არსებობს და ჩიორაჩიტიც არსებობს და ყველაფერი არსებობს. უბრალოდ ის მინდა, რომ დედამოწყნულს დედამოწყნულის სახელი ერქვას. ნაბოზვარს ნაბოზვარის სახელი ერქვას, ნასეტკას ნასეტკის სახელი ერქვას, ძუკნას ძუკნის სახელი ერქვას, პატრიოტს პატრიოტის სახელი ერქვას, სიმართლეს სიმართლე ერქვას, სამართალს სამართალი ერქვას. აი ეს მინდა, შენ დედას შევეცი ქალბატონო ლალი, ასეთი ძუკნა რო ხარ, ასეთი ამორალური რო ხარ. აი ეს მინდა და მე ამას მივაღწევ. არა მარტო თქვენ მდგომარეობაში. მე მამაჩემი საფლავზე დავიფიცე, რომ მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე, ჩემ ცხოვრებას შევწირავდი იმას, რომ საქართველოში სამშობლოს სიყვარული არ გამხდარიყო დასჯადი. დასჯადი იყო, დასჯადი არის და დასჯადი არის მომავალში. აი შენ პატრონს და შენ დედას ჩავთხარე და ყველა თქვენაირების დედას ჩავთხარე. ვირთხებო. მოგიყარეთ. ვინ ახართ, რა ხართ, საიდან ახართ, რას წარმოადგენთ. ხო და მიიღებთ. ყველა მიიღებთ. და სხვა დროს სანამ ტრაკს გაათამაშებთ და სანამ ნიფხავს ააფრიალებთ, ორჯერ, სამჯერ და 10ჯერ დაფიქრდებით, ღირს თუ არა ტრაკის თამაში. და მიიღებთ ამას. და თქვენი სამარცხვინო დედა და თქვენი სამარცხვინო შვილი, სამარცხვინო რო არის, ის უნდა გერქვათ და დაგერქმებათ. არ მაინტერესებს მე მურუსიძის სასამართლო. მე მაინტერესებს მორალური სასამართლო. ყველაფერი წაგვართვით, სამშობლოც წაგვართვით, სახელმწიფოც წაგვართვით. საკუთარ სამშობლოში სამშობლოს სიყვარული დასჯადი გამიხადეთ. დიდგორობის გამო დამიჭირეთ. დავედით გარეჯის გამო 8 წლიანი ციხე დამაშენეთ თავზე. მაიძულეთ, რომ წამოსულიყავი. მე ადამიანს, რომელსაც
ტრადიცია გქონდა ჩვენ ოჯახს სამშობლოს სიყვარული და სამშობლოზე მსახური. და ეხლა სახელსაც მილახავთ და ღირსებასაც მილახავთ. და მიიღებთ იმას, რასაც იმსახურებთ. ეს ყველაფერი არაფერი არ მაქვს, მთელი ჩემი ცხოვრების არსი არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი რაღაცა. თქვენ ყველას დაგერქვა თქვენი სახელი. ყველას. მარიამ კუბლაშვილსაც, ბიძინა ივანიშვილსაც, მიშა სააკაშვილსაც და სხვასაც. ყველას თქვენ ბოზის იარლიკი გერქმათ და კაცის სახელი კონდეს ყველა მიმართულებაზე. მიიღებთ თქვენსას. მე გპირდებით ამას. მე თუ ვერ შევძლებ ამ ყველაფერს, როგორც ერთი რიგითი ადამიანი, ხო? ჩემნაირები კიდე მოიძებნებიან და ამას ამ ბრძოლას აუცილებლად მიიყვანენ ბოლომდე, იმიტომ რომ სადაც სიმართლე და სამართლიანობა არ არსებობს, იქ არაფერი არ არსებობს და სიმართლე და სამართლიანობა როგორც რიგითი მოგალაგის დონეზე უნდა არსებობდეს, ეს სახელმწიფო დონეზე უნდა არსებობდეთ. ასე უნდა იყოს, მაგრამ არ არის. რასიზამ მსხვერპლი ჭირდება ამ ყველაფერს, ვიღაცამ თავისი თავი უნდა გადადოს, ვიღაცამ მიზანი უნდა გაიხადოს ეს ყველაფერი და ტყილა ნუ გონიათ რომ შეგრჩებათ. მისაღებს მიიღებთ. და ეს ჟურნალია. ეს ჟურნალია, კინოაწი იქნება. და იმის თქმაც მინდა, რომ მარიამ კუბლაშვილი არის სისტემის ვირთხა ერთ-ერთი. ეს სისტემა არის ბოზური, ჩათალახური, ანტიქართული, ანტიეროვნული. თუ არა, სისტემა რო არ უზრუნველყოფდეს ესეთ რაღაცას, აი ეგეთ ბოზიშვილებს, ეგეთი სახელები არ ერქმევოდა და ჩემნაირებს და ჩვენნაირებს დევნილები არ ერქმევოდა და თავისი სტატუსი არ ექნებოდათ მონიჭებული. ხო, ასე რომ მელოდით ყველაფერს ვხედავ, ყველაფერს ვამჩნევ, ასე რომ მიფრთხილდით. სანამდე ნემსაძეებს უკბენთ კი არა, საერთოდ სანამდე უსამართლოდ დაიწყებთ კბენას, მანამდე კარგად დაფიქრდით. რა შეიძლება მიიღოთ? არაფერი განსხვავებული, თქვენ განსხვავებით, მე ცილს არ დაგწამებთ. მე იმას ვიტყვი, თქვენ ვინა ხართ. რა თაზაღებთ თავს? ცილის წამება და ლანძღვა და ტალახისროლა ეს თქვენი წესია, ჩემი წესი არა. მე იმას ვამბობ, თქვენ ვინა ხართ. თქვენაირები ვინ არიან? ხო და აი აქედანვე გეუბნებით. ფრანგული ალპების ჰაერიდან და სურნელიდან. ნაციბო თქვენ დედა შევეცი, კოცებო თქვენ დედა შევეცი. ხო, რასიზამ ქალბატონო თუ ვერ გაარკვიე, მოიძებნე ინტერნეტში და გაარკვევთ. და გაერკვევით იმედია მაგ ყველაფერში, რა გააკეთა ამ გოგომ ასეთი. ეს გოგოა, ეს ქალია. როცა ჭირდებათ ქალია, როცა ჭირდებათ გოგოა, როცა ჭირდებათ ადვოკატია, როცა ჭირდებათ ბიზნესლედია, როცა ჭირდებათ, რა ვიცი, რა არის რა. ყველა მიიღებთ მისაღებს. ღმერთმა დაგიფაროთ ვინმე გადამეკვეთოთ სადმე. ვინმე გადამეკვეთოთ სადმე, აი ღმერთმა დაგიფაროთ. თუ ვინმეს ურთიერთობა ქონია ჩემთან და კიდე რაღაცას ამოიღებს ხმას, კარგად იცოდეთ. მე არავისთან ვალში არა ვარ. თქვენ ბევრი ჩემთან ძალიან დიდ ვალში ხართ. ხო და ბევრი რაღაცა ამოტივტივდება. ასე რომ ქმნა მართლისა სამართლისა ხესა შეიქს ხმელსა ნედლად. ამიტომ მიიღეთ ყველა მის რაც არის ეს ჯერ კიდე ჟურნალია კინოაწი იქნება და რა შეეხება იმ ბიჭს, აი დარიელ კაკაბაძეს. მე ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, მე ამის არ ვიცნობ. მე არ ვიცი მისი არც პოლიტიკური შეხედულებები, მე არ ვიცი არც მისი მე ვიცი ერთი რაღაცა. ეს არის პროფესიონალი ადვოკატი. ხელი აქვს მოკიდებული უმძიმეს საქმეებზე საქართველოში.
რომელიც ადამიანების გაქრობით და დაკარგვით არის დასრულებული და ქვეყანაში, სადაც ადამიანის სიცოცხლის ფასი არ აქვს და უამრავი უგზო-უკლოდ გამქრალი ადამიანის ბედი არავის არ აინტერესებს, აი ამ აისბერგის წვერს შეეხოდა. ქვემოთ როგორ იქნება, ამას მერე გავარკვევთ. ჩემი სრული მხარდაჭერა ამ ბიჭს. სრული მხარდაჭერა ამ დამპალი და ამ აყაროლებული სისტემის წინააღმდეგ. კი ბატონო, რაც გინდათ ის წერეთ, რაც გინდათ ის დამაბრალეთ, რაც გინდათ ის ფოტოები განახორციელეთ ხელოვნური ინტელექტიდან. თქვენი დამპალი აყროლებული სისტემა. და რა მინდა გითხრათ, იცით? როგორ იქცევით, იცით? აი, ყველა კოცი, თქვენი დედას შევეცი, თქვენი უნამუსო დედის პირი მოტყა. როგორ იქცევით, იცით? აი, გირგვლიანის ტრაგედია რო ტრიალებდა საქართველოში და ქუჩაში რო იყო ხალხი გამოსული და ამდენი ცივილკივილი იყო 2007 წელს და 2007, 2006, 2009, როდესაც მიმდინარეობდა ყველაფერი და მაშინ რო იყვნენ ნაცუკები, რომლებიც 1000 ბინძურეს ავრცელებდნენ, რო თურმე ესასი არ ყოფილა, აი ესეთი დედარძე მოტყნულები გახდით კოცები და სხვათა შორის ერთ კოცტრაკას მინდა გამოვეხმაურო აი იმას რა ქვია ქუთაისელ ქალობაზე როდებს თავს რომ დაბადების დღე ქონია და ისე დაემთხვა რომ მიულოცე. როგორი დაბადების დღე ჩაგიტარდა ქალბატონო ციცი. მოგეწონა ჩემი გამომწვარი ტორტი? არაფრის ხასიათზე არ ახარ და თქვენაირი კოცი ტრაკაცუკები თავისას მიიღებენ. და მე რო საქართველოში დაუბრუნდები, ჯერ რა უნდა მიქნა? შეუტიფარო მდედრო. რა უნდა შენზე რო ავლაპარაკდე, საერთოდ რა ჩემი ტოლი და დონე ხარ რო გელაპარაკო, იმიტომ კი არა რომ მე რაღაცა თავი წარმომდგენია, ვიღაცა 2 კაპიკის გულისთვის გუში ნაკებდი და დღეს ლანძღავ უსინ ქალი რო ამენაზე ლაპარაკობ, ჯერ ეს ცალკე საკითხავია, მაგრამ ხო მიიღე მისაღები. ხო მიიღო თქვენმა ნაბოზარმა სადაქალომ თავისი მისაღები ჭყარკავას დამადობით თავი ქალი რო გხავთ. ხე კარგად მომისმინე. გააგრძელებ ტრაკის თამაშს? გააგრძელებ ტრაკის თამაშს? აი იქ თქვენზე ბევრი რაღაცა არის. ვის რას წერთ, როგორ წერთ, რანაირად წერთ და მე ამასაც გამოვააშკარავებ და რასიზამ სამივე ფლანგზე არის საბრძოლველი. ჭორების გამავრცელებელი საზოგადოების დონიდან დაწყებული დამთავრებული ზევით ბატონი ბიძინეს თამადობით. მძიმე ხვედრი შეგვხვდა. ამიტომ ცოტა აზემოდით. სამ პირს გააღებდეთ. თემურ დიზდეიშვილი ქართული წერა არ იცი შენ დებილ დედა შევეცი მე? რას გეოხარ შეჰორიყანა, ნაძირალა, ამოსრილი გორი. შენ დებილ დედა მოვთხრა ჯერ ქართულად წერა კითხვა ისწავლე და პატივი ეცი ქართულ ენას და მერე მელაპარაკე. რას გვავარ? იმას გვავარ, რასაც შურის მაძიებელი ქვია. ჩემ ადგილას რო ყოფილიყავით თქვენ, ახამდე შეიძლება 9 რუპია გეგიდებიათ. მე არ მაქვს პრობლემა. არც მაგაზე. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ერთი ნაბოზვარის მკვლელობით ქვეყანაში არ შეიცვლება არაფერი და 2 ნაბოზვარის მკვლელობით. ქვეყანა ძალიან ცუდ დღეში. და ყველა მიცოდეთ, რომ ეს არის ყველა ხალხი ერთად აღებული, რომლებიც ქართული სახელმწიფოს განადგურებას და გადაშენებას ემსახურებიან.
არ არსებობს არანაირი ნაცი, არ არსებობს არანაირი ქოცი, არსებობს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოღალატეთა კავშირი ედვარდ ამბროსევიჩის დამატებით. 92 წლის 6 იანვრიდან. დაყოლებული დღემდე. ჩემი მოკლის დროა, ბატონო თემურ, არ გადამიღუნოთ. ჩემი მოკლის სურვილი შეიძლება ბევრს გქონდეს, მაგრამ ტრაკი ცოტას. თქვენ ის ხალხი არ ახართ. თუთაშხიას რო ესვრით. თქვენ ის ხალხი ხართ, აი მათ რო ესვრით. მოდით მე მომკალით. საქართველოში ვიყავით და მაშინ მოგეკალით. აქ ვარ და აქ მომკალით. მოდით, თუ რამის ტრაგი გაქვთ. ერთი წუთი ძმა, ეხლავე ლაივს წერდა. ეხლავე მოვალ ძმა, ეხლავე გენასვალი. ბოდიში მეძახიან, წავედი მთებში, ალპების მთებში. კაი ქართულ სუფრაზე, კაი ფრანგული ღვინით. უნდა გავაგრძელო კეიფი და ის მინდა გითხრათ, მე თქვენ შეგპირდით. თქვენ გეკნებათ დედის ყვან და მამის შიმშილი და მე ბედნიერად ვიქნები თქვა. და ის დრო მოდის. ახლა კარგად ძანდებოდეთ. და ვისაც ჩემი დაბრედვა უნდა, ხო? 9 ჯერ მithქვია მისამართი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. პარიზი, მე-16 რაიონი, პორტ-დოფინი მეტრო, სპონტინის ქუჩა 30. იქვე არის ბულონიის ტყე და იქ გადაგიყვანთ და იქ მიგხედავთ. აბა გელოდებით. ღირსეულ მტერს პატივს ვცემ, მაგრამ თქვენ ღირსეული მტრები არ ახართ.